გამარჯობათ, ბატონო სამსონ. კაკი მორჩო. თქვენ ალბათ ვერ მიცანეთ. მიცან რომ მაჩუკეთ. ქართული მიცა ის ვარ მე. აკეცანით როგორ არა. თქვენ ბატონო ჩემო არ დასულხართ საქართველოში. დაბრუნების მომენტი გამოგვეყარა. ეღარეს როდეს დაბრუნდებით. ჩვენ უკვე აღარც ვართ ქართველები. ვერატყოფ, ენაც კი თანდათან გვავიწყდება. თქვენმა შვილებმა ქართული იციან. აი იოანე ზოსიმე ქართულს ღმერთების ენას უწოდებს. ჩვენი ენა დაუკარგეთ შთამომავლობას. აბასადაური ქართველები ვართ, როცა ჩვენი შვილები აღარ არიან ქართველები. ამიტომ ჯუეპეიე ფულს შენ დაკვრაში გაძლევი. ახლა ვიზე ასე აკეთებ. ამიტომ ნუ გაროცნებ საქართველოს.